მოგესალმებით. ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ აღიარა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში შექმნილი მძიმე მდგომარეობა და ქაოსი, როდესაც ვერ კონტროლდება თანხების ადეკვატური ხარჯვა და შესაბამისად ეს ძალიან მძიმე დაისახება ჩვენ სოციალურ ფონზე, რაც იმას ნიშნავს, რომ საყოველთაო ჯანდაცვიდან ფულს ძირითადად შეძლებულები მოიხმარენ, ხოლო რაც უფრო გაჭიროებულია ადამიანი, მით უფრო გართულებულია მისთვის შესაძლებლობა, რომ მიიღოს ან ადეკვატური მკურნალობა, ან შეძლოს და იყიდოს წამალი. საზოგადოებამ კარგად იცის, რომ მედიკამენტები არის უკიდურესად გაძვირებული, საყოველთაო ჯანდაცვა ამ კომპონენტს არ ფარავს და ძალიან ბევრი გაჭიროებული ადამიანი ამბობს იმას, რომ რა აზრი აქვს ექიმთან ვიზიტსაც კი, თუკი ვერ შევძლებ წამლის ყიდვას. აქ ძალიან ნიშანდობლივი არის ის, რომ ეს მდგომარეობა დააფიქსირა ფონდი კურაციოს ძალიან საყურადღებო კვლევამ, სადაც რამდენიმე სერიოზული პრობლემა აღინიშნა. განსაკუთრებული პრობლემა ეხლა არის ჯანდაცვის სამინისტროდან საავადმყოფოებისათვის თანხების დროული გადარიცხვა, რაც კაფიოდ გამოჩნდა კვლევაში, და მეორე პრობლემა არის სწორედ ჩვენი მოქალაქეების ფინანსური დაცულობა. 73% რესპონდენტებისა აი ამ გამოკითხვაში ამბობს, რომ ჩვენი მოქალაქეების ფინანსური დაცულობა ჯანდაცვის სფეროში გაუარეს და უფრო მეტიც, 60%-ზე მეტი, ელოდება კიდევ უფრო გაუარესებას მომდევნო 6 თვის განმავლობაში. ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში, როდესაც ლაპარაკობდით იმის თაობაზე, რომ საყოველთაო ჯანდაცვა ეს არის უძირო ქვევრი იმისათვის, რომ თუ პროგრამა არ დალაგდა ადეკვატურად, ის არ პასუხობს ჩვენი საზოგადოების მოთხოვნებს, ამ პრობლემის უარყოფას ახდენდა ჯანდაცვის სამინისტრო და ბატონი სერგენკო გაურბოდა პრობლემის აღიარებას. ჩვენ მარტის დასაწყისში მისგან მოვისმინეთ პრობლემის აღიარება, მაგრამ ჯერჯერობით გავიდა ერთი თვე და ჩვენ ვერ ვხედავთ რაიმე კონკრეტულ გეგმას, როგორ აპირებს დავით სერგენკო იმას, რომ საყოველთაო ჯანდაცვიდან გამოყოფილი თანხები მიზნობრივად მიდიოდეს გაჭირებულ ადამიანებთან, საყოველთაო ჯანდაცვაში გაჩნდეს აი ამ გაჭირებული ადამიანებისათვის წამლის კომპონენტი და ძალიან ბევრმა ღარიბმა და ღატაკმა ადამიანმა ოდნავ მაინც ამოისუნთქოს გაძვირებული სამედიცინო მომსახურებისა და გაძვირებული მედიკამენტების ფონზე.